considered very exciting. We need to see the growing interest from what you are considering very seriously to present it. Step by step, all the technologies, we need the big names and companies like Switzerland, at least for the moment. Yes, more and more about it. You mentioned that because my grandfather did his apprenticeship. დღეს იყო შეხვედრა ბატონ პრემიერ-მინისტრთან და საქართველოს დელეგაციის წევრებთან შვეიცარიის ერთ-ერთი მოწინავე შოკოლადის წარმოებელი კომპანიის კამილ ბლოხის ხელმძღვანელობასთან. ეს არის ძალზე ცნობილი მსოფლიო ბრენდი, რომელიც აწარმოებს თავისი საკუთარი ნოუ-ჰაუთი ამ პროდუქციას, კერძოდ ამ პროდუქციის ასე ვთქვათ წარმოების ინგრედიენტად ძირითადად არის თხილი. სწორედ აი ამ თხილთან დაკავშირებით და ქართული თხილის ხარისხმა ჩვენი ქვეყნის ასე ვთქვათ ამ მხარემ დაინტერესა შვეიცარიელი მეწარმეები 2 წლის წინ ამდენი ხნის განმავლობაში მათ ჩაატარეს ადგილზე რამოდენიმე ვიზიტი იყო შესწავლა საკითხის და რა თქმა უნდა ამასთან ერთად გარდა პროდუქტისა ისინი მოიხიბლენ და ძალიან დაინტერესდნენ საქართველოში არსებული ძალზე მომგებიანი საინტერესო და ინვესტორისთვის მნიშვნელოვანი საინვესტიციო კლიმატით, გარემოთი, იმპირობებით, რასაც ქართული კანონმდებლობა უკვე თავაზობს უცხოელ ინვესტორებს და ამდენად უკვე არის საუბარი რომ რამოდენიმე ეტაპობრივი პროექტია პირველ რიგში გულისხმობს შესაბამისი პლანტაციების გაშენებას, თხილის პლანტაციების რამოდენიმე ასეულ ჰექტარზე საქართველოში ამ კუთხითაც არის ინოვაციური ეს თვითონ მიდგომა და გარდა ამისა უკვე რა თქმა უნდა შემდეგი საბოლოო ეტაპი ეს არის უკვე ამ საბოლოო პროდუქციის წარმოება. აღსანიშნავია რომ ეს არის ისტორიული საოჯახო ტიპის ასე ვთქვათ საწარმო, მეოთხე თაობა არის ამჟამად ამ საწარმოს ხელმძღვანელობაში და ეს იქნება შვეიცარიის ამ კომპანიის პირველი უცხოური ინვესტიცია. მიუხედავად იმისა, რომ შვეიცარია მეექვსე საერთაშორისო ინვესტორია როგორც ქვეყანა, მაგრამ ამ კომპანიისთვის ეს იქნება პირველი ასეთი მაგალითი უცხოეთში მისი კაპიტალის დაბანდებისა და წარმოების გახსნის. I've just met the Prime Minister and the Minister of Finance and ambassador of Georgia in Switzerland, and it was a very good discussion. I'm very inspired by their dynamics and of the country, and we want to acquire or use land in Georgia to produce our own hazelnuts. We make a very known product called Ragusa with hazelnuts. It's a product that has been launched in 1942 it's still one of the most important chocolate brands in Switzerland, and now we want to produce this chocolate with Georgian hazelnuts and produce it would be a great project, and now we hope we will find the right land to realize it.